აი თუ დამიჯერებთ, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს ვიდეო, რომელსაც ეხლა ხედავთ, 5 ნოემბერს შეხვდეთ, რადგანაც ამ დღეს არის ამ წლის ბოლო სუფევ მთვარეობა, ანუ იგივე სავსე მთვარეობა. მაშ ასე, როგორც ყოველთვის, ის განსაკუთრებული მაგიური ძალით ბოგინებს კარგი გაგებით და გვიხმობს, რომ დაგვეხმაროს ჩემო ძალიან კარგო ადამიანებო. თქვენ უსმენთ ქურუმი ქალის ტაროს, მე კი სიამოვნებით გეტყვით, რომ თეა ვარ და მზადა ვარ გიმასპინძლოთ ჩემს არხზე წელიწადის <laughs> დღე-ღამის ნებისმიერ დროს გაგცეთ პასუხი და დაგეხმაროთ. მაშ ასე, უკვე არის სიტყვა საქმედ ქცეული და გეხმარებით. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი ფხვავი, ბარაქა და მიზიდულობა ფინანსური მატერიალურობისა იყოს ძალიან კარგად და სასიამოვნოდ გადაქცეული ამ ნოემბრის თვეში, ახალ წლამდე პერიოდში. რა გევალებათ, მოკლედ 5 ნოემბერს, ვისაც არა აქვს ეს შანსი გადაუგზავნეთ, ძალიან კარგსაც იზამთ, ყოველთვისაც გახსოვთ ეს ტირაჟირება ვიდეოებისა თუ ამ კეთილი ამბებისა თქვენ ისევ და ისევ ბუმერანგულის პრინციპით დაგიბრუნდებით. ჩვეულებრივად ვიღებთ მწვანე მარკერს და ვიღებთ სუფთა ფურცელს და ზუსტად ასე, როგორაც არის მოთავსებული, ეს არის უსასრულობის ნიშანი და სამი, ასე ვთქვათ, რუნა და ამ პალინდრომის ქვე, მას ასე ვთქვათ, ქვეშ ვკითხულობთ აუცილებლად აი ესეთ სიტყვებს წარსულისა და მომავლის ნაკადს ამჟამინდელში ვაერთიანებ, ბარაქასა და ფულს ჩემს ცხოვრებაში ვიზიდავ. გზას ვხსნი, იღბალს ვიხმობ, ყველაფერში მთვარის ძალა მეხმარება. მე შევეცდები აღნიშნული რუნული სტავი კომენტარებში დავდოთ და ყურადღებით იყავით ჩემო ძვირფასებო. მაშ ასე, აი ამ, ესე იგი, რიტუალის ტექსტის შემდეგ გავკეცავთ ამ ჩვენ მწვანე ფლომასტერით დაწერილ ამ მაგიურ ფურცელს და ჩავიდებთ ჯიბეში, იქ სადაც ფულს ვინახავთ, ნუ საფულეში უკეთესი იქნება. მთელი თვე, ანუ 2025 წლის ნოემბრის 30-მდე ატარეთ ჩემო კარგებო, მერე ამოიღეთ, არ დაგავიწყდეთ, სადღაც მოინიშნეთ, ან მობილურის, ასე ვთქვათ, სერვისში, ან კიდე სადმე ვინმეს უთხარით, რომ ბოლო დღეს აუცილებლად ამოიღეთ და მადლობის ნიშნად ჩვეულებრივ სანთელზე დაწვით. მადლობელი ვარ სიუხვისათვის, მადლობელი ვარ ბარაქისათვის, ხვავისათვის და ყველაფერ იმისათვის, რაც მომიტანე. მაშ ასე, ჩემო ძვირფასებო, გავემშვიდობებით მადლობის თქმით, დავწვავთ და გავათავისუფლებთ ამ ენერგიას. გარდა ამისა, ეხლა მოცემულ მომენტში, როცა უკვე მიიღე ეს ინფორმაცია, ვიდეოს ბოლოს დაწერთ და გამოხატავთ უკიდეგანო მადლიერებას, მე ვიზიდავ ბარაქას, მე მადლიერი ვარ. არ ვიცი, თეასი თუ ასე შემდეგ, მას მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში. მთავარ მოქმედ გმირს მთვარეს ველამონებით, ვეფერებით და ვუხდით ჩემო ტკბილებო მადლობას. მაშ ასე, ვისაც გინდათ კიდევ სხვა თემები, ტაროს გაშლა, დახმარებები ფინანსურ თუ სასიყვარულო მაგიაში, კეთილ მაგიაში. რა უნდა გააკეთოთ, იცით? არის მითითებული ჩემი კოორდინატები ნებისმიერ ქსელში, სოციალურ სივრცეში მომართეთ და დახმარებისთვის უკვე ხელი ჩათვალეთ, გამოწოდებული მაქვს. აბა, გავიქეცი საქმის შეუდეგი და თქვენც არ დაგავიწყდეთ. უთხარით სხვებსაც 5 ნოემბერს არის სავსე მთვარეობა და ამ წლის ბოლო სუპერ მთვარე ივსყინებთ თქვენთვის.